თავმჯდომარე ოფიციალური ვიზიტით თურქეთშია. შალვა პაპუაშვილი უკვე შეხვდა თურქეთის დიდი ეროვნული ასამბლეის თავმჯდომარეს, გაიმართა ერთობლივი პრესკონფერენცია. მთავარ გზავნილებს ანა ბერძენიშვილი გაგვაცნობს. საპარლამენტო ურთიერთობების გაღრმავება, თანამშრომლობა ეკონომიკის, ენერგეტიკისა და განათლების მიმართულებით ორი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარეებმა მედიასთან ერთობლივი პრესკონფერენცია გამართეს. შეხვედრის მთავარი განსახილველი თემა იყო შუადერეფნის მზარდი პოტენციალი, რომელიც რეგიონში ენერგოუსაფრთხოებასა და მდგრად განვითარებას უზრუნველყოფს. დღესვე ითქვა და აღინიშნა, რომ მსოფლიო რთული გეოპოლიტიკური გამოწვევების წინაშე დგას და მნიშვნელოვანი ამ ტურბულენტურ გარემოში მშვიდობისა და სტაბილურობის შენარჩუნება. ასევე დაანონსდა, რომ განახლდება სამმხრივი თანამშრომლობის მექანიზმი, რომელშიც მონაწილეობას იღებს საქართველო, თურქეთი და აზერბაიჯანი. ასევე ისიც აღინიშნა, რომ მომავალ თვეში ანკარაში საქართველოს პრეზიდენტს მიხეილ ყაველაშვილს ელოდებიან. არაერთი მნიშვნელოვანი საკითხი განვიხილეთ, მათ შორის საპარლამენტო კავშირების გაღრმავება, ასევე ეკონომიკის, განათლების სექტორებში თანამშრომლობა. ხაზი გაუსვით ჩვენ საერთო ხედვას კავკასიის რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის ხელშეწყობასთან დაკავშირებით. განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილეთ შუა დერეფნის მზარდ გეოპოლიტიკურ მნიშვნელობაზე. თურქეთს ძალიან მნიშვნელოვან პარტნიორად მივიჩნევთ ამ მარშრუტის პოტენციალის სრულად ათვისების საქმეში. ამასთანავე აღვნიშნეთ, რომ მნიშვნელოვანია ხალხთაშორისი კავშირების შემდგომი განვითარება, მათ შორის კულტურული და საგანმანათლებლო გაცვლები. მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ თავმჯდომარეს მისი ინიციატივისთვის, რომ სამმხრივი ფორმატი თურქეთს, აზერბაიჯანს და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეების დონეზე განახდეს და შედგეს შეხვედრა სამმხრივ ფორმატში. ჩვენს ქვეყნებს აქვთ მეგობრობის და თანამშრომლობის დიდი ისტორია და დღეს ამ შეხვედრით ორმხრივი ურთიერთობები კიდევ უფრო ღრმავდება. ჩვენ ხაზი გავუსვით, რომ მეგობრობის ჯგუფებმა, რომლებიც ორივე პარლამენტში არსებობს, კიდევ უფრო უნდა გააღრმავონ თანამშრომლობა. ჩვენ მოგვიწია საქართველოს, თურქეთსა და აზერბაიჯანს შორის სამმხრივი მექანიზმის გადადება და მინდა განვაახლოთ ეს მექანიზმი და წელს ჩატარდეს ეს შეხვედრა. ჩვენი თანამშრომლობა ვითარდება ყველა სფეროში. იმედია მომავალ თვეში საქართველოს პრეზიდენტი გვეწვევა ვიზიტით. ამგვარად კიდევ უფრო გააღრმავდება ურთიერთობები ქვეყნებს შორის. მზადვართ ნებისმიერ თანამშრომლობაზე საქართველოსთან. თურქეთის სახელით მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ჩვენ ყველა საერთაშორისო ფორუმზე ხაზს უსვამთ ამ ფაქტს. მედიასთან ერთობლივი პრესკონფერენციის გამართვამდე მხარეები, ორი ქვეყნის დელეგაციები ერთმანეთს შეხვდნენ როგორც პირისპირ, ასევე გაფართოებულ ფორმატში. შეხვედრის შემდეგ საქართველოს პარლამენტის დეპუტატებმა აღნიშნეს, რომ საქართველოსა და თურქეთს შორის სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავება უმნიშვნელოვანესია. გამომდინარე იმ ვითარებიდან, რომელიც შექმნილია ჩვენს რეგიონში, გულისხმობ ომებს, რომელიც მიმდინარეობს ჩვენი საზღვრების ჩრდილოეთით და ჩვენი საზღვრების სამხრეთით. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს და თურქეთმა კიდევ უფრო მეტად ითანამშრომლონ უსაფრთხოების მიმართულებით, განათლების, კულტურის, ეკონომიკის ვაჭრობის და რა თქმა უნდა პოლიტიკური თანამშრომლობა აქ არის მთავარი წარმმართველი ფაქტორი. მადლობა გადაუხადეთ თურქულ მხარეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის და ასევე ვთხოვეთ მას მხარდაჭერა ჩვენი არაღიარების პოლიტიკის გაძლიერებისთვის, განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, სადაც თურქეთს აქვს მნიშვნელოვანი გავლენა და ბერკეტები. ინტენსიური და კარგი თანამშრომლობა გვაქვს თავდაცვისა და უსაფრთხოების კუთხით. ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ურთიერთთანამშრომლობას და დღევანდელ დღესაც ხაზგასმით აღინიშნა, რომ სწორედ ამ დროს, როდესაც უსაფრთხოების გარემო მყიფეა, ჩვენ კიდევ უფრო უნდა გავაძლიეროთ მრავალმხრივი სტრატეგიული პარტნიორობა. დღესვე შალვა პაპუაშვილი ათათურქის მავზოლეუმს გვირგვინით შეამკობს. შალვა პაპუაშვილი დელეგაციასთან ერთად შეხვედრებს ანკარაში 2 დღის განმავლობაში გამართავს.